თბილისის სახელმწიფო კონსერვატორიაში რეფორმა აბატონებოდა ქალბატონებო განსახორციელებელი, ვინაიდან დღევანდელი თბილისის სახელმწიფო კონსერვატორია უფრო მაღალი ხარისხის სახელოვნებო განათლებას უნდა აცოდიდეს ჩვენ სტუდენტებს, რასაც ის სამწუხაროდ ვერ ახერხებს. მაშინ მინისტრმა კეთილი უნდა ინებო, იბოძო და ხელმძღვანელი შეცვალო. ამას ჩვენ აუცილებლად გავაკეთებთ. ხელოვნება ზოგადად რეფლექსირებს გარემოზე ყოველთვის. თქვენ ვერ ნახავთ კომპოზიტორს, რომელიც ტურბულენტურ პერიოდში არ რეაგირებდა გარემოზე. ხელოვნება არის დამოუკიდებელი და ის არის პოლიტიკური. მე ვარ 17 რექტორი. 17 რექტორი დებდა აგურს ამ შენობაში, ამ სულში და თითოეულ მათგანს ყავდათ მადლიერებიც და ალბათ უფრო მეტი უმადურები. ამიტომ ამასთან იმუნიტეტიც აქვს კონსერვატორიაში მომუშავე ადამიანებს, მათ შორის მეც. მე ვარ ნანა შარიქაძე, სახელმწიფო კონსერვატორიის რექტორი, მუსიკოლოგი, ადამიანი, რომელიც თვლის, რომ ყველა კედელი კარია. კონსერვატორიაში მუშაობ 1999 წლიდან, მაგრამ ამ სახლში მე ესე დაუძახებ მას, დავდივარ 1978 წლიდან. 6 წლის ასაკიდან ფაქტიურად დავდივარ აქ. საბჭოური მონსტრის იდეოლოგიის გამო ჩვენ დაგვაკარგინეს დრო აქ და რეალურად ის საფუძველი, რომელიც ფალიაშვილმა, არაყიშვილმა, სულხანიშვილმა, ბალანჩივაძემ, მელიტონმა ჩაუყარეს საფუძველი, ამათმა გაგვაჩერეს, იმიტომ რომ ახალ რეალობაში აღმოჩნდნენ. ამიტომ ვერ ვიტან ვერაფერ საბჭოურს და მის გამოვლინებაზე ძალიან ვრეფლექსირებ ხოლმე და ძალიან ზუსტად ხვდები ხოლმე სად და როგორ არის და რა ხერხებით შეიძლება მათ შორის შეფარულადაც ამის გამოყენება და ზოგადად ამიტომ არ მიყვარს ის, რასაც რუსკი მირს უწოდებენ ხოლმე. და ასევე ვერ ხედავ ჩემს როგორც რექტორის მისიას იმაში, რომ ოღონდ ვინმე არ განმიწნაწყენდეს და ამიტომ ყველაფერზე უნდა დათანხმდე, ოღონდ ამ ოთახში და ამ სკამზე ვიჯდე. ეს სკამი ფასეულია მხოლოდ იმისთვის, რომ სტუდენტი აქედან გაუშვა მყარად, მდგომი და არა იმისთვის, რომ ნებისმიერ ფასად ამ სკამზე იჯდე. გამარჯობა, როგორ ხართ? მე ვგიჟდები ჩემ პროფესიაზე. თქვენი მეტყობა. ბევრი ადამიანის ხელში გავიარე მე. მე მოვესწარი ბატონო დარგაბონიას, რომელიც იყო სასწაული სტრატეგი, როგორც რექტორი. მერე იყო ქალბატონი მანანა დოიჯაშვილი, რომელსაც ვთვლი, რომ უდიდესი გავლენა აქვს ძალიან ბევრ ადამიანზე. როგორც პედაგოგს, როგორც მენეჯერს, როგორც ხელმძღვანელს, როგორც უბრალოდ კოლეგას, უფროს მეგობარს და შემდეგ იყო რეზო კიკნაძე. და როდესაც ამ ადამიანებს ვასახელებ, ხო, თითოეული მათგანი ეს არის ის, რაც ქმნიდა სულს კონსერვატორიაში, აბსოლუტურად განსხვავებულს. შემდეგ აქ შემხვდა თაობა იმ ადამიანებისა, რომლებმაც ყველაზე მთავარი მასწავლა ჩემი აზრით ცხოვრებაში, რომ ყველაზე დიდი პროტესტი არის შრომა. თუ გინდა რამე მიაღწიო, ხელები არ უნდა ჩამოყარო, არასოდეს არ უნდა დანებდე. ერთი რამე არის, რომ კონსერვატორიას ყველა მიმართულებიდან ვიცნობ ძალიან კარგად. ნოდარგაბუნიას დროსაც რაღაც საკონცერტო მიმართულებით ვიყავი ჩართული, მე ქალბატონი მანანას დროს ძალიან დიდი შესაძლებლობები მომეცა, რომ სხვადასხვა მიმართულება კონსერვატორიის გამეცნო და ცხოვრების მასტერკლას გავდიოდი ყველაფერ იმასთან დაკავშირებით, რაც მანა გააკეთა და მანანამ კონსერვატორიისთვის არა მხოლოდ ქვეყნისთვის გააკეთა ძალიან ბევრი რამ. ძალიან სამწუხაროა, რომ ჩვენ ვერ ვისწავლეთ მადლიერების გამოხატვა. სისტემური უმადურობა გვჭირს. ადამიანები, რომლებიც საქმეს აკეთებენ, იმათ ვერჩით. ქვეყნის ისტორიასთან და იდენტობასთან ესეთ გადაჯაჭვულ დაწესებულებებს აქვთ ძალიან დიდი ისტორიული მეხსიერება და მისია. მე არ ვიცი, ფართო საზოგადოება მიცის თუ არა, ეს როგორც წესი ვიცით ის, რასაც საბჭოთა მუსიკის ცოდნეობა და წყაროები გვეუბნებიან, მაგრამ ცოტა ინტერპრეტირებული და მანიპულირებულია იქ ეს ისტორია.
ჩვენ 19 საუკუნის 90-იანი წლებიდან მოყოლებული რამდენჯერმე ვთხოვეთ რუსეთის იმპერიას, რომ გაეხსნათ ჩვენთვის კონსერვატორია და არც ერთხელ არ იყო ეს დაკმაყოფილებული, იმიტომ რომ თვლიდნენ, რომ ველურ კავკასიაში და ქართველებთან აუცილებელი და საჭირო არ იყო კონსერვატორიის გახსნა. 1915 წელს ბოლოჯერ მიმართეს რუსეთის იმპერიას და გაგვიმართლა, რომ პირველ მსოფლიო ომში ჩაება პასუხი არ დაუბრუნებია. ამიტომ როგორც ყოველთვის ინიციატივა გამოიჩინეთ და ჩვენით გამოაცხადეთ. მუსიკალური სასწავლებელი გადავაკეთეთ კონსერვატორიად და მანამ სანამ ეს ქვეყანა დამოუკიდებლობას გამოაცხადებდა 1918 წელს, ერთი წლით ადრე შევქმენით კონსერვატორია. და ეს არ არის მარტო ქართველების ურჩობის მაგალითი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მაგალითი იმისა, რომ ჩვენი იდენტობა დაკავშირებულია განათლებასთან და კულტურასთან. ჩვენი იდენტობის და იმისი, რომ ევროპელები ვართ, ერთ-ერთი მანიშნებელი და მთავარი ნიშანი არის სწორედ ის კულტურა, რომლითაც ჩვენ თანაზიარი ვართ ევროპულ კულტურასთან. ერთ-ერთი გზა ეს არის სწორედ კლასიკური მუსიკა. ეს სფეროა, სადაც წიგნიდან და ნოტიდან მარტო ვერ ისწავლი. აქ აუცილებლად ის პიროვნული თვისებებიც ვითარდება ამ ურთიერთობებში, რისი მატარებელიც მორალის, ეთიკის თვალსაზრისით ეს ადამიანები არიან და მე ვერ გეტყვით, რომ კონსერვატორია მარტო იდეალური ადამიანებით არის დახუნძლული და დაკომპლექტებული. ბევრი რამის მომსწრე ვარ. ეს არის მცირე დარბაზი კონსერვატორიის, სადაც დაიწყო კონსერვატორიის ისტორია. ოღონდ დაიწყო 1917 წლამდე, ბევრად ადრე. 1904 წელს და ამ დარბაზს ძალიან დიდი ისტორია აქვს. ამ დარბაზს ახსოვს ორი, მე ვფიქრობ, ლაქა კონსერვატორიის მეხსიერებაში. მე მეორეს მოვესწარი, პირველს არ მოვსწრები ვარ. პირველი იყო 1958 წელს, ანდრია ბალანჩივაძის სასამართლო პროცესი გაიმართა აქ მისი სიმფონიის გამო, რომელიც თურმე ფორმალიზმად მონათლეს, არადა რომ მოისმინოთ, არაფერი ფორმალისტური არ არის. და ფორმალიზმი ნიშნავდა იმას, რომ თქვენ რაღაცა ევროპულის გავლენის ქვეშ ხართ და ეს ნიშნავდა იმას, რომ საკმარისი იყო იმისათვის, რომ ხალხის პრად გამოეცხადებინეთ. და გადაჭედილ დარბაზში, სადაც იყვნენ მუსიკოსები შეკრებილები და ყველანი პრაქტიკულად არ იყო ადამიანი, ვინც მას გვერდით დაუდგებოდა. ბოლო მოხდა 2012 წელს, სამწუხაროდ მის მიერ გაკეთებულ საქმეებზე იყო კრიტიკა, წლების მანძილზე დაგროვილი რაღაცა თავისი ნეგატიური დამოკიდებულება, ჩათვალეს, რომ სწორედ 2012 წელს უნდა გამოეხატათ. მე მინდა კონსერვატორიისა და დამსწრე საზოგადოების წინაშე წარსდგე ჩემი 11 წლის მანძილზე გაწეული მუშაობის ანგარიშით. რა თქმა უნდა, ყველას მოსაწონი ვერ გავაკეთე. ერთადერთი, რაც დანამდვილებით მინდა გითხრათ, არის ის, რომ არასოდეს პირადული არაფერი მომოძრავებდა. იმ შეკრებას 2012 წელს ასევე სასამართლოს უწოდებ, იმიტომ რომ მაშინაც სამწუხარო თიძე ჩამოსათვლელი ადამიანების გარდა არავინ არ აღმოჩნდა ისეთი, ვინც იტყოდა, რომ რეალურად მას ძალიან დიდი დამსახურება აქვს კონსერვატორიის და ქვეყნის წინაშე. ერთ-ერთი ყველაზე მძიმე დღე ჩემი აზრით დოიჯაშვილის ცხოვრებაში იყო სწორედ ის დღე. და მე მახსოვს, მაშინ მას ვუთხარი კიდევაც, რომ ისე არ მოგვდები მეთქი, რომ ამ დღეზე არ ვილაპარაკო თქო და შევასრულე. თქვენ რეფორმებს და თქვენს მიზანს განსაზღვრავს ერთის მხრივ ის, რა ხდება, რისი ადაპტაცია შეგიძლია, ან რისი გადმოტანა შეგიძლია და ამავე დროს შენი ტრადიციაც არ უნდა დაკარგო და ამავე დროს თქვენზე გავლენას ახდენს ისიც, რა არის შენი სუსტი მხარე. ინფრასტრუქტურის განვითარება არ ჩერდება. როიალებზე დავაყენეთ ძალიან მწვავე საკითხი და მე არ შემიძლია არ ვთქვა, რომ ისტორიული გადაწყვეტილება იყო მიღებული სახელმწიფოს მხრიდან და კერძოდ კულტურის სამინისტროს მხრიდან, როდესაც ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი, ყველაზე რთულად მოსაგვარებელი, ყველაზე ძვირიანი, მაგრამ დაწესებულებისთვის ხერხემალი ფაქტიურად მისი საგანმანათლებლო სისტემისთვის როიალების შეძენა გადაწყდა და 4-წლიანი პროექტი არის 21-დან 25 წლამდე სრულად აღიჭურვება კონსერვატორია როიალებით. მაგრამ ამით არ მთავრდება, ჩვენ სხვაგანაც გვაქვს პრობლემა. ჩვენ გვაქვს იმებიანში პრობლემა, ჩასაბერში პრობლემა, ამაზეც დაყენებული გვაქვს საკითხი. ჩვენ გვაქვს პრობლემა თანამედროვე სააკრედიტაციო პირობებიდან გამომდინარე შეშემო პირების პრობლემა. ანუ სასწავლო მიმართულებით, ინფრასტრუქტურის მიმართულებით კონსერვატორია კიდევ ძალიან ბევრ ინვესტიციას მოითხოვს
და ჭირდება და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. აუცილებლად უნდა იყოს დაცული აკადემიური თავისუფლება და ინსტიტუციის ავტონომია. ფინანსები, როგორც ჩვენზე ზემოქმედების ძალა, არის ძალიან მნიშვნელოვანი ბერკეტი. ყველაზე მწვავე ჩემი აზრით ეს ჩანს სწორედ კულტურაში, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან დამოკიდებულები ვართ ფინანსებზე და არ შემეშინდება ამის თქმის. მადლობა როიალებისთვის, მაგრამ ღირსება როიალებზე არ იცვლება. კულტურის ოკუპაცია შეიძლება და ასევე შეიძლება წინააღმდეგი იყო ამ ტერმინის და თქვა რომ კულტურის ოკუპაცია არ შეიძლება. მისი ოკუპაცია არ შეიძლება, მაშინ როცა კულტურა დადგენილ წესებს არ ემორჩილება. ეს მოთვინიერების სურვილი ახალი არ არის. ყველა იდეოლოგიას, რომელიც მოდიოდა და უნდოდა რომ კულტურა პროპაგანდის იარაღად გამოეყენებინა, ეს სურვილი ქონდა, იმიტომ რომ კულტურა არის ყველაზე კარგი საშუალება ამ პროპაგანდისათვის. წავე კრიზისულ ვითარებაში ხელოვნება აქტუალური უნდა იყოს და აი ეს აქტუალურობა სხვადასხვანაირად ვლინდება. ხელოვანი რაც უფრო ნიჭიერია, მით უფრო სრულყოფილად იყენებს ამ შესაძლებლობას. შიგნით რასაპირებდნენ არ ვიცოდი, რა თქმა უნდა, მაგრამ როდესაც რეპეტიცია ქონდა გიორგი მდამირეკა და მთხოვა რომ ხომ არ გადმოხვიდოდით და ნახავდითო უბრალოდ სცენასო, რომ გადავედი და ვნახე სცენა, მივხვდი რომ რაღაც ექსტრაორდინალურთან მქონდა საქმე, იმიტომ რომ სცენაზე ფაქტიურად იყო მუსიკა სანგარში. ეს კონცერტი არ იყო. ფაქტიურად ეს იყო კონცერტი მანიფესტი ერთი არტისტის. არ მახსოვს ბოლოს ესეთი ბედნიერი როდის ვიყავი. და არ მახსოვს ბოლოს ესე სადად, ესე კონცეპტუალურად, ესე სწორად, რომ სხვადასხვა მუსიკალური ჟანრის და მუსიკალური საზოგადოების სათქმელი ეთქვას ვინმეს. როგორ წარმოგიდგენიათ, შენ იყო რექტორი უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულებაში, კონდეს ურთიერთობა სტუდენტებთან და იქ დააწესო შეიძლება არ შეიძლება საზღვრები და წითელი ხაზები გაავლო. მე ამ ადამიანებს უკითხავ ლექციებს სხვადასხვა ეპოქაზე და ამ თავისუფლების ეპოქისეულ მსოფლმხედველობაზე ველაპარაკები და ჩემ თავს მე იმის უფლებას ვერ მივცემ, რომ ჩემ სტუდენტს ან კურს დამთავრებულს წითელი ხაზები გაულო და ვუთხრა, რომ აი ეს იცით არისკოა და ცოტა ხანი გავჩერდეთ და ეს არ არის არისკო. მე აქ უნდა შევძლო მე შემოსხოდა სტუდენტებთან თვალებში შეხედვა. არჩევნები კონსერვატორიაში არის 10 ოქტომბერს. მინდა ვისურვო ერთი რამე, რომ კონსერვატორია ჩააბარებს ინსტიტუციური ავტონომიურობის ტესტს ღირსეულად. ზუსტად ისე, როგორც ამას აკეთებდა დამოუკიდებელი საქართველოს ბოლო 30 წლის განმავლობაში.